ეს ადამიანი იმ დროის ქრისტიანული სამყაროს ამა ქვეყნის ერთ-ერთი ძლიერთაგანია. ახლა მის ისედაც ეჭვიან პიროვნებას უფრო მძიმე ეჭვი ღრმის, რომელიც დიდი საქმის ჩაშლის შიშითაა გამოწვეული. ისე როგორც მისი წინაპრები თვითონაც ათაბაგის ტიტულს ატარებს, რაც ბაგრატიონთა სამეფო კარზე უფლისწულის აღმზრდელის თანამდებობაა. საქართველოს სამხრეთი კარიბჭე მესხეთი მისერთ დაძახილზე დგება ფეხზე. ევროპაში გასაგზავნი წერილი, რომლის დაწერასაც თავის ჯილაკში რიგით მეორე ყვარყვარე სამცხის ათაბაგი ჯაყელი ახლა აპირებს, მსოფლიო ისტორიაში შევადა უახლესი მომავლის უბედურების განჭვრეტით იქნება სავსე. ასეთ პიროვნებას შეუძლებელია სიბრძნე არ დაუფასო, მაგრამ თავისი ქვეყნის ისტორიაში ყვარყვარე ათაბაგი სამწუხაროდ საქართველოს მონარქიის დაშლის, ეკლესიაში განხეთქილების, მეფე გიორგი მერვის გამამწარებლის და ძმათა სისხლის მღვრელის სახელით შევა. სწორედ მისი საკუთარი სახელიდან დაიდებს ჩვენში სათავეს მედროვე კაცობასთან გაიგივებული ყვარყვარიზმი. მაგრამ მოდით სანამ იმ წერილის შინაარს გავეცნობით, რომელსაც ყვარყვარე მეორე წერს, თვალი გადავალოთ იმ ამბებს, რამაც ააღებინა კალამი ხელში ამ გავლენიან მთავარს. კონსტანტინოპოლის დაპყრობის შემდეგ მეჰმედ სულთანმა იქვე მდებარე გენუელთა მთავარი ქალაქი გალათას დაიმორჩილა და გეგმაზომიერად შეუდგა მოქმედებას შავ ზღვაზე გასაბატონებლად. კონსტანტინოპოლისთვის ბრძოლების მძიმე დღეებში მაყურებლის პოზაში დგომამ და ოსმალთა წისქვილზე წყლის დასხმამ ვერ უშველა გენუელ ვენეციელებს და მათმა სავაჭრო იმპერიამ შავ ზღვაზე დაშლა დაიწყო. სრუტეები ოსმალების ხელში იყო და მეზღვაურები თავს არიდებდნენ შავ ზღვაში შესვლას. გენუელთა მთავარ ციხესიმაგრე კაფაში 2 წლის განმავლობაში 1453 წლიდან 55 წლის გაზაფხულამდე არც ერთი გემი არ ჩასულა ევროპიდან. შეშფოთებულმა რომის პაპმა ნიკოლოზ მეხუთემ, რომელიც საგონებელში იყო ჩავარდნილი, 1453 წლის 30 სექტემბერს გამოსცა ბულა, რითაც ევროპის მეფე მთავრებს მოუწოდა დაენთხიათ თავისი და ქვეშევრდომთა სისხლი ოსმალთა წინააღმდეგ ბრძოლაში. ყველგან მიმოდიოდნენ კარდინალები და ჯვაროსნული ომისთვის სამზადის ქადაგებდნენ. სწორედ იმ დროს კარდინალი ენია სილვიო პიკოლომინი, რომელიც მოგვიანებით პაპი პიუს მეორე გახდა, უნგრელეპისკოპოს იანოშ ვიტეს წერდა: დადგა დრო, მთელი მსოფლიო გაერთიანდეს თურქთა წინააღმდეგ. უნგრეთთან, რუსეთთან და გერმანიასთან ერთად ამ მოძრაობაში იმედი უნდა ვიქონიოთ პაპის, ვენეციის, გენუის, ტრაპიზონის და საქართველოს. კონსტანტინოპოლის დაპყრობის შემდეგ 1453 წლის ზაფხულში მეჰმედ მეორე შავი ზღვის სანაპიროს ქვეყნების მესვეურებს მასთან ყოველწლიურად ელჩის გაგზანა და ხარკის გადახდა მოსთხოვა. ამ მოთხოვნაზე საქართველომ, მოლდავეთმა და ტრაპიზონის სამეფომ უარი განაცხადეს. იმავე წლის ოქტომბერში პაპს ვენეციდან ატყობინებდნენ, რომ ოსმალეთის ფლოტი და არმია ტრაპიზონის სამეფოზე თავდასხმას აპირებსო. ამ ცნობაში სიმართლე კი იდო, მაგრამ იმ წელს მეჰმედ სულთანმა ტრაპიზონის სამეფოზე თავდასხმა ვერ გაბედა. უკვე 1454 წლის ზაფხულის დამდეგს ოსმალთა 56 გემისგან შემდგარი ფლოტი ბოსფორით ჩავზღვაში შევიდა. პირველად ოსმალები თავს დაესხნენ მონკასტროს და შემდეგ პირდაპირ სოხუმისკენ აიღეს გეზი. ეს იყო ოსმალების პირველი თავდასხმა საქართველოზე. გიორგი მერვე ამ საგანგაშო ცნობის მიღებისთანავე დაიძრა ლაშქრით სოხუმისკენ. მაგრამ ვერ მიუსწრო, მას სოხუმი და მისი მიმდებარე მიწები ოსმალთაგან დარბეული და გაძარცვული დახვდა. აფხაზეთის სანაპიროდან ოსმალთა ფლოტმა შავ ზღვაზე გენუელთა მთავარ ციხე ქალაქ კაფას შეუტია, რომელსაც წინასწარი შეთანხმებისამებრ ხმელეთიდან ყირიმის ხანმა შემოარტყა ალყა. სასოწარკვეთილმა გენუის კონსულმა შეთანხმება ამჯობინა,
მან ჯერ 1600 დუკატის გადახდა იკისრა ყოველწლიურად ყირიმის ხანის სასარგებლო და შემდეგ ოსმალებთან გააფორმა მოხარკეობის ხელშეკრულება. წლიურად 3000 ვენეციური დუკატის გადახდის პირობით. 1455 წელს გარდაიცვალა პაპი ნიკოლოზი მეხუთე და მისი ადგილი ხანდაზმულმა კალიქსტუს მესამემ დაიკავა. მომდევნო წელს ახალი პაპის წარმომადგენელი მარინიტების წესის ფრანცისკანელი ბერი ლუდოვიკო ბოლონიელი საქართველოში ჩამოვიდა და ახალი ჯვაროსნული მოძრაობის დაწყების ამბავი ჩამოიტანა. მაშინ ჩვენი ქვეყანა უკვე იშლებოდა სამეფო სამთავროებად. გიორგი მერვეს გავლენა მხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოზე ვრცელდებოდა. დასავლეთ საქართველო მას ნომინალურად ექვემდებარებოდა. იმერეთს ბაგრატი იჩემებდა, სამეგრელოს დადიანი, გურიას გურიელი, აფხაზეთს ჩარვაშიძე. აი ყვარყვარე ჯაყელი თავის სამცხეში სრულებით დამოუკიდებლად გრძნობდა თავს. და ამიტომაც მოუწოდებდა რომის პაპი მას წერილობით. ოღონდაც თქვენ შორის მშვიდობა და თანხმობა იყოს, რისკენად ჩვენ მოგიწოდებთ უფლის სახელით. მაგ თქვენი გაერთიანების დიადე ნაყობს კი უმოკლეს ხანში შეუერთდებიან დასავლეთის ქრისტიანთა ძალები. პაპის მოწოდებამ ქართველი მეფე მთავრები შეარიგა. 1457 წელს ლუდოვიკო ბოლონიელი რომში დაბრუნდა გიორგი მერვესა და მთავართა საპასუხო წერილებით. ჯვაროსნულ ომში მონაწილეობაზე ქართველების მზადყოფნას პაპი კალიქსტუსი აღფრთოვანებით შეხვდა, მაგრამ ის მოულოდნელად გარდაიცვალა. სანამ პაპის ელჩი საქართველოში მოგზაურობდა, 1456 წლის 27 ივლისს უნგრეთის, ჩეხეთისა და გერმანელების გაერთიანებულმა ლაშქარმა იანოშ ჰუნიადის სარდლობით ბელგრადთან სასტიკად დაამარცხა ოსმალთა არმია. ამ გამარჯვებამ დიდი იმედი ჩაუსახა ჯვაროსნული კოალიციის შექმნის მოსურნეებს. 1458 წლის 19 აგვისტოს კონკლავმა კარდინალი ენია სილვიო პიკოლომინი რომის პაპად დაამტკიცა პიუს მეორის სახელით. ახალმა პაპმა უფრო გაბედულად მოკიდა ხელი ანტიოსმალურ საქმეს. მან საქართველოში ნამყოფ ლუდოვიკო ბოლონიელს დავალება მისცა. სასწრაფოდ გამგზავრებულიყო აღმოსავლეთში, შეედგინა იქაური ქვეყნებისგან ანტიოსმალური ლიგა და მათი ელჩები ევროპაში ჩამოიყვანა. 1459 წელს ლუდოვიკო საქართველოში ჩამოვიდა. ქართველებმა მისგან შეიტყვეს, რომ პაპი პიუსი იმ დროს მანტუაში ევროპის სახელმწიფოთა მესვეურებს ჯვაროსნული ლაშქრობის ორგანიზებაზე ეთათბირებოდა. სწორედ იმ დროს გიორგი მერვე ბურგუნდის ჰერცოგ ფილიპე კეთილს წერდა: ჩვენ ყველა ქრისტიანმა, რომლებიც ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ურთიერთშორის ზავი დავდეთ და ერთმანეთ შევფიცეთ, რომ მთელი ჩვენი ძალღონი თურქებს ვეომოთო. ქართველები მართლაც მზად იყვნენ. მეფე მთავრებს ბრძოლაში გამოჰყავდათ 80,000-იანი კავალერია. ასევე გიორგი მეფის დროშის ქვეშ ერთიანდებოდნენ ჩრდილოკავკასიელი ჩერქეზები და ალანები. ოსმალთა წინააღმდეგ ბრძოლისთვის მზად იყო ტრაპიზონის სამეფოს 20,000 მხედარი და 30 გალერი. კილიკიის მცირე სომხეთის გამგებელი 20,000 მეომარს პირდებოდა მოკავშირეებს. ტრაპიზონის მეფემ ამ კავშირში გაერთიანებაზე დაითანხმა თავისი სიძე, ირანის თეთრბატკნიან თურქმანთა მმართველი უზუნ ჰასანი, რომელმაც 40,000 მხედრის გამოყვანაზე განაცხადა თანხმობა. ანტიოსმალურ ბრძოლაში ებმებოდნენ ყარამანისა და სინოპის საემიროებიც. ამგვარად ხმელთაშუა ზღვის სანაპიროდან ჩრდილო-აღმოსავლეთით შავი ზღვის სანაპირომდე იქმნებოდა ერთიანი ფრონტი. მთავარი შეტევა უნდა დაწყებულიყო ცენტრალური ანატოლიიდან. უზუნ ჰასანს კი ქალაქი ბურსა უნდა დაეკავებინა და ეგეოსის ზღვაზე გასულიყო. ოსმალეთზე დასავლეთიდან დარტყმა ევროპის ქვეყნებს უნდა ეკისრათ. მაშინ საქართველოდან ბურგუნდიის ჰერცოგს წერდნენ: გპირდებით, რომ ერთი ზაფხულის განმავლობაში დავიპყრობთ მთელ ანატოლიას და იმ ქალაქებს, რომლებიც ოსმალეთს ჩვენს მხარეს უჭირავსო. ხოლო ზღვის იქეთა ქალაქებს თქვენ გიტოვთ დასაპყრობადო. ქართველ მესვეურებს მაშინ კარგად ჰქონდათ გააზრებული ამ გაერთიანების მნიშვნელობა. 1459 წელს აღმოსავლეთის ელჩებმა თბილისში მოიყარეს თავი. და ლუდოვიკო ბოლონიელის, პაპის ლეგატის ხელმძღვანელობით ევროპისკენ დაიძრნენ. გიორგი მერვეს ნიკოლოზ თბილელი წარმოადგენდა ყვარყვარე ათაბაგს ფარსადან. ტრაპიზონის მეფე დავითს
Mikhail Alighieri, Dante Alighieri's ნათესავი. Uzun Hasan's Mohammed Turkmani ხოლო. Სომეხთა მეფეს Murad Armenieli. იმ დროს ოსმალეთის სულთნის გონებაში უკვე მწიფდებოდა ტრაპიზონის სამეფოს დაპყრობის გადაწყვეტილება. შავი ზღვის სამხრეთ სანაპიროზე მეფე თამარის მიერ დაარსებულმა სინოპიდან ჭოროხამდე გადაჭიმულმა ტრაპეზონის სამეფომ ორ საუკუნე ნახევარი იარსება. გაუძლო სელჩუკებს, მონღოლებს, თემურლენგის სისხლიან ეპოქას. ის აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის სავაჭრო საქმეში დამაკავშირებლის როლს ასრულებდა. მისი არსებობის ბოლო პერიოდის გამოკლებით საქართველოს გავლენა ამ სახელმწიფოზე ძალიან დიდი იყო. ხოლო მისი დაცემით ჩვენმა ქვეყანამ ბოლო ერთმორწმუნე მაღალი კულტურის მატარებელი მეზობელი დაკარგა. კონსტანტინოპოლის დაცემის შემდეგ ისედაც დასუსტებული ტრაპიზონის სამეფო ორ მაჰმადიან აგრესორს შორის მოექცა. სამხრეთ აღმოსავლეთიდან მას თეთრბატკნიანთა ბელადი უზუნ ჰასანი ემუქრებოდა. დასავლეთიდან კი მეჰმედ სულთანი. ტრაპიზონის მეფე იოანე იძულებული გახდა ოსმალეთის სულთნის მფარველობის ქვეშ შესულიყო და ხარკი ეკისრა წელიწადში 3000 ოქრო. მაგრამ როცა დიდი ანტიოსმალური გაერთიანების იმედი გაჩნდა და პაპის ლეგატი ლუდოვიკო ბოლონიელი ჩამოვიდა, იოანემ ენერგიულად დაიწყო ბრძოლისთვის მზადება. სწორედ მისი მონდომებით ჩაერთო თეთრბატკნიანთა შაჰი უზუნ ჰასანი ოსმალთა წინააღმდეგ წამოწყებულ მოძრაობაში. იოანემ უზუნ ჰასანს თავისი ულამაზესი ქალიშვილი დესპინე მიათხოვა და დაუმოყვრდა. ეს ქალი დედის მხრიდან ქართველთა მეფის ალექსანდრე დიდის შვილიშვილი იყო და მასზე ლეგენდები დადიოდა ევროპაში. უზუნ ჰასანი თავის მხრივ ტრაპიზონთან დაახლოებით იყო დაინტერესებული და მისი მეშვეობით შავ ზღვაზე გასვლას ლამაზობდა. თანაც ისიც ხედავდა ოსმალეთის გაძლიერებაში საფრთხეს და ამიტომაც ჩაერთო ქრისტიანულ კოალიციაში. 1458 წელს მეფე იოანე გარდაიცვალა და ტრაპიზონის სამეფო ტახტზე მისი ძმა დავით კომნენოსი ავიდა. სწორედ დავითი გახდა აღმოსავლეთ ქვეყნების ანტიოსმალური გაერთიანების ერთ-ერთი მთავარი ფიგურა. ათას 460 წლის ზაფხული იწურებოდა, როცა ლუდოვიკო ბოლონიელმა აღმოსავლეთის ელჩებთან ერთად უნგრეთს მიაღწია. მეფე მათიაშ კორვინთან გულითად მიღებაზე ელჩები მონარქის განწყობამ კიდევ უფრო დაარწმუნა საქმის წარმატებაში. უკვე ოქტომბერში ისინი ვენაში ჩავიდნენ და იმპერატორ ფრიდრიხ მესამეს წარუდგნენ. ფრიდრიხს კარგად ესმოდა ოსმალური საფრთხე, მაგრამ ღარიბი იყო და გერმანიის თავადებზეც ვერ ჰქონდა რეალური ძალაუფლება. თუმცა დაპირებები მაინც უხვად დააფქვია აღმოსავლელ ელჩებს. შემდეგ იყო გულთბილი მიღება ვენეციის სენატში, სადაც გაირკვა, რომ ვენეციელები და რა თქმა უნდა გენუელები ისევ არაპირებდნენ ოსმალებთან კონფლიქტს. და ამიტომ აღმოსავლეთის ელჩობამ ფლორენციას მიაშურა. ტრაპიზონის წარმომადგენელი მიქაელ ალიგიერი ფლორენციაში სიტყვით გამოვიდა და თავისი მეფის დავითის სახელით დაპირდა ფლორენციელებს, რომ ტრაპიზონში შავი ზღვის ამ ერთ-ერთ მთავარ სავაჭრო ქალაქში მათი უფლებები გაუთანაბრდებოდა გენუა ვენეციის ვაჭართა უფლებებს. ამით მოხიბლული ფლორენციელები ჯვაროსნულ მოძრაობაში მონაწილეობაზე დათანხმდნენ. 1460 წლის დეკემბრის მიწურულს ბოლონიელმა ელჩები რომში ჩაიყვანა და პაპს წარუდგინა. იუს მეორესთან საუბრისას ქართველები გააქტიურდნენ და კიდევ ერთხელ განაცხადეს, რომ ოსმალებთან ბრძოლაში 120,000-მდე მხედარს გამოიყვანდნენ. შემდეგ აპს პირდაპირ მოსთხოვეს, რომ ევროპის სახელმწიფოებთან ერთად ის პირადად ჩაბმულიყო ბრძოლაში თავისი ძალებით. უხვი დაპირებების შემდეგ აპმა ელჩებს გულახდილად განუცხადა, რომ საფრანგეთისა და ბურგუნდიის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ჯვაროსნული გაერთიანება დასავლეთში. უკვე ახალ 1461 წლის იანვარში ელჩები სარეკომენდაციო წერილებით აღჭურა და პარიში გაისტუმრა. საფრანგეთს ახალი დამთავრებული ჰქონდა ინგლისთან ომი.
მის ხანდაზმულ მეფე კარლოს მეშვიდეს შორეულ ოსმალებთან ომზე მეტად გაპარტახებული ქვეყნის აღდგენა ადარდებდა და ამიტომ აღმოსავლელი ელჩების ვიზიტმა მასზე მაინც და მაინც დიდი შთაბეჭდილება ვერ მოახდინა. არადა დრო უკვე საშური იყო. ელჩები ჯერ კიდევ გერმანიაში იყვნენ, როცა ტრაპიზონის მეფემ გამოუსწორებელი შეცდომა დაუშვა. მეფე დავითი იმდენად იყო დარწმუნებული ჯვაროსნული კოალიციის წარმატებაში, რომ გადაწყვიტა სულთნისთვის ნაკისრი ხარკი აღარ გადაეხადა. ამიტომ მან თავის მოკავშირეს და სიძეს უზუნ ჰასანს მოსთხოვა მხარდაჭერა. თეთრბატკნიან თურქმანთა ბრძანებელმა უზუნ ჰასანმა სიამოვნებით მიიღო დავითის წინადადება. და ტრაპიზონის მეფის ამ უდროო წამოწყებას თავის მხრივ დიპლომატიური სისულელე დაუმატა. მისი ელჩი სტამბულში წარუდგა მეჰმედ მეორეს და აბსურდული პრეტენზიები წაუყენა. თითქოს მეჰმედ მეორის პაპას ჯერ კიდე 60 წლის წინანდელი ხარკი ჰქონდა გადასახდელი უზუნ ჰასანის პაპისთვის. 1000 ცხენის გადასაფარებელი, 1000 დოლბანდი და 1000 ხარიჯა. შემდეგ გაკადნიერებულმა ელჩმა პირდაპირ გამოუცხადა მეჰმედს. ტრაპიზონის მეფე რო ხარკს გიხდის, აწიმ ხარკს უზუნ ჰასანს გადაუხდისო. სულთანი განცვიფრებული იყო ელჩის თავხედობით, მაგრამ თავი შეიკავა და წყნარად უპასუხა. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, მომავალ წელს ვიზრუნებ იმაზე, რომ ყველა ვალი გადაგიხადოთ. აი მომავალი წელიც დადგა. სანამ აღმოსავლეთის კოალიციის ელჩობა ევროპაში კარდაკარ დადიოდა, ოსმალთა სულთანს მეჰმედ მეორეს უკვე გამზადებული ყავდა უამრავი მეომარი და 200 საბრძოლო გემი ომისთვის. ნახლობელი ქვეყნები შიშით ცახცახებდნენ, რადგან თვითონ სულთანის გარდა არავინ იცოდა საით დაიძრებოდა ეს გამანადგურებელი ძალა. სულთნის აგენტები კარგად მუშაობდნენ. მან მშვენივრად იცოდა უსაშველოდ გაწელილი ჯვაროსნული სამზადისის შესახებ და საქრისტიანოს მიერ დაუფასებელი დრო სათავისოდ გამოიყენა. მართლაც არავინ იცოდა საით დაძრავდა მეჰმედი საომრად გამზადებულ არმიას და როცა მისმა აღმზრდელმა კადნიერი ცნობის მოყვარეობით კითხა საით აპირებ ლაშქრობასო, სულთნისგან განრისხებული პასუხი მიიღო: შენ უნდა იცოდე, რომ თუ ჩემი საიდუმლო ყველასთვის გახდება ცნობილი, მაშინ მე წვერებს ისე დამაგლეჯერ, რომ ერთ მასაც კი არ შემარჩენენ და ცეცხლს მივეცემენ. 1461 წლის გაზაფხულზე სულთანმა ზღვითა და ხმელეთით სამხედრო ძალები ტრაპიზონისკენ დაძრა. შავ ზღვაში შესული ოსმალთა ფლოტი პირველად გენუელთა კოლონიას ქალაქ ამასტრას დაეცა თავს და დაიპყრო. იქედან გებებმა სინოპისკენ გასურეს. სინოპის მართველმა პოზიციები უუმრად დათმო. მეჰმედმა მთელი მისი საგანძური და ქონება ხელთიგდო, შემობრუნდა და უზუნ ჰასანის სამფლობელოებისკენ დაიძრა. ოსმალებმა თეთრბატკნიან თურქმანთა სახელმწიფო საზღვარი ივნისშივე გადალახეს, რამდენიმე ქალაქი აიღეს და ის იყო ქალაქ არზრუმზე აპირებდნენ შეტევას, რომ მეჰმედთან ელჩობა გამოცხადდა. უზუნ ჰასანის დედის სარა ხათუნის თანხლებით ამ დიპლომატმა ქალმა ვრცელი სიტყვით მიმართა მეჰმედს და შეძლო მომავალი სისხლისღვრის შეჩერება. სულთანი ცხდებოდა, რომ თეთრბატკნიანთა შაჰი მოტეხილი იყო და ტრაპიზონზე შეტევისას ის ოსმალებს ზურგიდან ვეღარ დაარტყამდა. ამიტომ სარა ხათუნი თან წაიყვანა და პირდაპირ ტრაპიზონისკენ დაიძრა. როდესაც აღმოსავლეთში ეს ამბები ტრიალებდა აღმოსავლელი ელჩები, მაშინ ბურგუნდიის ჰერცოგთან სტუმრობდნენ. რომის პაპის იმედი, ბურგუნდიის ჰერცოგი ფილიპე კეთილი, მაშინ ევროპაში ყველაზე მდიდარი მმართველი იყო. და სწორედ მას ჰქონდა ჩაბარებული რომის პაპისგან ჯვაროსნული მოძრაობის მთავარი ჯვარი. თანაც ტრაპიზონის მეფე დავითი ოსმალეთის განადგურების შემთხვევაში იერუსალიმის მეფობასაც სპირდებოდა. ამაზე ოცნებამ ფილიპე კეთილი ისე გაიტაცა, თურმე ანდერძასაც კი დაუბარებია: ჩემი გული იერუსალიმში დაკრძალეთო. მისი ოცნება ოცნება დარჩა, რადგან როდესაც ის აღმოსავლეთის ელჩებს
ჯვაროსნულ ლაშქრობაზე ეთათვირებოდა, მაშინ იერუსალიმის მეფობაზე მის წამახალისებელ დავით მეფეს შავი დღეები ედგა. მეჰმედ მეორე ოსმალებით უკვე ტრაპიზონის კედლებთან იდგა. ეს იყო დრო, როცა ძველ მებრძოლ ძალას, რომელსაც ქართულ პარტიად მოიხსენიებენ მეცნიერები, ტრაპიზონელთა მართველ წრეებში გავლენა ჰქონდა დაკარგული და გაბატონებული იყო ბიზანტიური. სწორედ ამაზე წერდა ცნობილი მკვლევარი ფალმერაიერი: ბერძნული მართველობა იყო სიკვდილის თესლის მატარებელიო. მართლა ცოტა მსოფლიო ისტორიაში მტრისადმი ასე დამორჩილების მაგალითები. ტრაპიზონის მართველ წრეებში აზრადაც არავის მოსვლია წინააღმდეგობა გაეწია მტრისთვის. ოსმალების მოსვლამდე ერთადერთი ელენე დედოფალი მოქმედებდა, რომელიც საქართველოში გაიქცა თავის სიძე მამია გურიელთან დახმარების სათხოვნელად, რამაც სულთანი ძალიან განარისხა. მაშინდელი ოსმალეთის დიდი ვეზირი მეჰმედ ფაშა ტრაპიზონის დიდგვაროვანი ოჯახის შვილი იყო. ის საიდუმლოდ დაუკავშირდა ალყა შემორტყმულ ქალაქში მის დეიდაშვილ გიორგი ამირეცუს, რომელსაც იცნობდნენ როგორც კაცს მეცნიერს. ის იყო ფლორენციული უნიის აქტიური მომხრე და პაპთან სიახლოვის გამო მეფე დავითი ამ ადამიანს ძალიან აფასებდა. დანებებაზე მერყეობა შემდგარი დავით მეფე სწორედ გიორგი ამირეცუსმა დაარწმუნა წინააღმდეგობის გაწევის უაზრობაში. ამას ისიც დაემატა, რომ მეჰმედ მეორის ბანაკიდან უზუნ ჰასანის დედამ სარა ხათურმა მას წერილი მისწერა. ეს გავლენიანი ქალბატონი იტყობინებოდა, რომ თუ დავითი ქალაქს გადასცემდა უომრად, მეჰმედი მას და მის ოჯახს პატივით მოეპყრობოდა. დავითი შეცდა და დანებდა. 1461 წლის 15 აგვისტოს მეჰმედ მეორე ტრაპიზონში შევიდა. ცოტა ხანში ძველი ქალაქისგან აღარაფერი იყო დარჩენილი. მეფე დავითი და კომნენოსების მთელი სამეფო ოჯახი სპეციალური გემით კონსტანტინოპოლში გაისტუმრეს. წარჩინებული ოჯახები გაძარცვეს და ისინიც მეფის გზას გაუყენეს. კონსტანტინოპოლში გადაასახლეს ხელოსნებიც, ხოლო დანარჩენი ტრაპიზონელები მონებად აქციეს და სულთნის მოხელეებმა გაინაწილეს. დავით მეფის ცხოვრება ოსმალეთში დიდხანს არ გაგრძელებულა. ტრაპიზონის დაცემაში ამაგდარმა გიორგი ამირეცუსმა ერთხელ სულთანს აცნობა: თეთრბატკნიანთა შაჰის უზუნ ჰასანის მეუღლე დესპინე კომნენოსი დავით მეფის შვილებს საიდუმლოდ თავისთან ეპატიჟებავა. განრისხებულმა მეჰმედმა ეს ღალატად ჩათვალა და დავითს გამაჰმადიანება მოსთხოვა. მეფემ ცივად უარყო ეს წინადადება. 1463 წლის 1 ნოემბერს დავით, მისი ექვსი შვილი და ძმისშვილი ალექსი სიკვდილით დასაჯეს. აი ასე გაქრა მსოფლიო რუკიდან ბიზანტიის იმპერია და ტრაპიზონის სამეფო. ხოლო მათი სახით ის დერეფანი, რომელიც საქართველოს ევროპასთან აკავშირებდა. ოსმალებმა ტრაპიზონის სამეფო საფაშოდ აქციეს, ხოლო ქალაქი ტრაპიზონი უფლისწულების სატახტო ქალაქად. სხვათა შორის მაშინ უფლისწულეს შორის დაპირისპირება, რომ აღეკვეთა მეჰმედ მეორეს, კანონიც კი მიუღია. ამ კანონის მიხედვით ტახტის კანონიერ მემკვიდრეს უფლება ეძლეოდა ძმების დახოცვის. ასე ნელ-ნელა გადმოინაცვლა ოსმალეთის იმპერიის საზღვარმა მდინარე ჭოროხზე. ტრაპიზონის საფაშო კი პლაცდარმი გახდა ზღვით თუ ხმელეთით საქართველოზე თავდასასხმელად. ტრაპიზონის დაცემიდან 2 წლის შემდეგ ვენეცია მარტო ჩაება ოსმალეთთან 16-წლიან ომში, რომელიც მისთვის ზავის უმძიმესი პირობებით დასრულდა. მაშინ შეეცადნენ ვენეციელები აღმოსავლეთის ქვეყნების ჩაბმას ოსმალთა წინააღმდეგ ბრძოლაში, მაგრამ უკვე სხვა დრო იდგა. ამომისას მოუღო მეჰმედ მეორემ შავ ზღვაზე გენუა ვენეციელების სავაჭრო მონოპოლიას ბოლო. ერთ დროს აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი ეს ვაჭრობის ოაზისი ზღვა ოსმალეთის ტბად გადაიქცა. მეჰმედმა ყირიმის სახანოც დაიმორჩილა და ტრაპიზონის გარდა მეორე პლაცდარმიც მოიმზადა საქართველოსკენ და ვოლგისპირეთში შესაჭრელად. წაღმა აგორებული ბორბალი ასე დაუტრიალდა მაშინდელ საქრისტიანოს უკუღმა თავისი უნიათობით.
ამიტომაც აფრთხილებდა გაჯანჯელებული ჯვაროსნული მოძრაობის ევროპელ მესვეურებს ჯერ კიდევ 1459 წელს ყვარყვარე ათაბაგი თავისი წერილით გევედრებით ხელიდან არ გაუშვათ კარგი შემთხვევა უწოდეთ რომ თუ ახლა ჩვენთან ერთად არაფერს იმოქმედებთ შემდგომში კიდეც რომ გულით მოინდომოთ ვერაფერს გაარიგებთ რადგან ოსმალეთი მუდამ დღეძლიერდება და შემდგომში ვეღარ შევიძლებთ გულმოდგინე შეერთებას როგორც ახლა ვართ ამ ამბებიდან 10 წლეულების შემდეგ როცა ოსმალთა იმპერია სამ კონტინენტზე გადაიჭიმა რა თქმა უნდა აღარავის ახსოვდა ეს გამაფრთხილებელი სიტყვები ზარივით რომ რეკდნენ საქართველოს აკძელე საქართველოს ისტორია